Imeretisen iamon, tgeli loro goraz lavarun. Ravaragazat samatsis gmej, gulamamu sivavarun. Ravaragazos neta, დახლოებით იქნებოდა 99 წელი პირველად რომ ვხდი ამ სოფელში წოდორეთში და ეს მომეწონა რა, ბუნება არის, ჰაერი არის, აკეთხარეს, კაი პურმალი დაგხვდა. სურვილი მქონდა, რომ შემეძინა ადგილი რა, მიწა, სახლი. და პირველ რიგში ვიყიდე, მან 600 კვადრატული მიწა ვიყიდე ადრე. მერე სახლი ვიყიდე, ძველი სახლი შოუერთე. შემდეგ მოახერხე სახლის აშენება. თბილისის ბინაში სიმართლე გითხრა, ვერ ვჩერდები. ვერ ზამთარში და ვერ ზაფხულში. ზაურ ცხადაძე დაიბადა 1964 წელს ქალაქ ზესტაფონში. 1991 წელს დაიწყო ვარჯიში ხელბურთში. პირველი მწვრთნელი თამაზ მაცუკაშვილი. 1985 წელი ქარიშხალა ხელბურთი. ხალხთა სპარტაკიადის მეოთხე პრიზიორი. ტურნირის საუკეთესო ბომბარდირი. საბჭოთა კავშირის ახალგაზრდული ნაკრების წევრი. 1986 წელი ჭიდაობა. ბერძნულ-რომაული სტილი, ლოკომოტივის მსოფლიოს გამარჯვებული, საბჭოთა კავშირის ახალგაზრდული ნაკრების წევრი, 1989 წლიდან კლავჭიდი, მსოფლიოს 6 გზის ჩემპიონი, ევროპის 9 გზის ჩემპიონი, საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი. ბრძოლა წესების გარეშე, მრავალგზის გამარჯვებული, ყავს მეუღლე და ორი შვილი. დავიბადე სოფელ მეორე სვირში, ზესტაფონის რაიონში. სხვათაშორის გამხდარი ვიყავი. მაღალი რაც ვარ სიმაღლე 19 კლასში. აი ამ ხედა ვიყავი სიმაღლეში. ნუ მისმე რაღაც მე ვიმატებდი თუ ევიკლებდი თორე. ეხლა ჩემ შობლებს დედა პრინციპში 18 კლასში ვიყავი რო დამეგუყა რა. და მამა იყო ძღოლი კაცი იყო მამა ჩემი და ნუ ეხლა სოფლის პირობაზე შეძლებული ქვიოდა ჩვენ ოჯახს, იმიტომ რომ ბევრი ვენახები ქონდა. კომუნისტების დროს მასე იყო, ვინც ბელყურზე ჩააბარებდა, მანქანა წავდა იმას და თავის ფაში იძლებოდნენ სხვათაშორის მაშინ მანქანას. მე ჩემით მინდოდა სულ რაღაც ჩემით გამეკეთებინა. ქონდა ეგეთი ჩანაფიქრი, რომ სიტყვაზე პირველი ველოსიპედი ჩემით ვიყიდე. იმიტომ რომ ტყემალი ბევრი იყო, ტყემალს იბარებდნენ მაშინ, გრიფავდი ტყემალს და პირველი ჰარლიონოკი, მერე ლასტოჩკა, რა ვიცი, ესეთი ველოსიპედები იყო მაშინ, ახლა კი შემევიდა ნავარჩინო ველოსიპედები. შემდეგ მქონდა ეგეთი რამე. მე ვისურვე მოტოციკლეტის ყიდვა. მაგრამ მოტოციკლეტს ზვირი ყიდდა მოტოციკლეტი მაშინ რა. ყავდა ორი წიწილა, ნაჩუქარი. ამ წიწილაზე ვაგებდი, მეთქი გეიზდება, გახდება ქათმები. მერე გავყიდი ამას, ვიყიდი გოჩ, მეთქი გოჭი ორი იქნება და სანამ ამ ფიქრებში იყავი, დილას კი შევიჭამა ეს ძიძილები ვირთხავ. ჩემი მეზობელი იყო ნიაზი თუთარაშვილი, რომელმაც წავომიყვანა თბილისში, დიდი ხელები გაქო. თბილისში მოხდი გდანის სპორტსკოლა იყო ამ მიკრორაიონში. იქ იყო ჯემალი ცერცვაძე იყო, ყველა ვიცით თქვენი ხის ხალხმა. დამტოვა რა. და ამ ხელბურთიდან მოხდი ხალხთა სპარტაკიადაზე, კიევში რო ჩატარდა. უკვე კარგი მოთამაშე ვიყავი, რასაც გვიოდა ახალგაზრდული ნაკრები. და მანდ გავხდი ბომბარდირი. ნუ აქიდან სპარტაკიადის შემდეგ რო ჩამოვედით, ამიყვანეს უკვე ბურევესტინგში.
ბურვესნიკში იყო მაშინ ამპილოგოვი გემახსოვრებად ჩემ ადგილზე, ესე იგი მაგარი მოთამაშე იყო და ის თამაშობდა და ახლა უმეტესად მე მიწევდა დასვენება ხოლმე. ასე რომ მე ნელ-ნელა ჩამრთეს თავდასხმაში ამპილოგოვი თამაშობდა, არა თავდასხმაში მე მათამაშებდნენ ხოლმე და იმას დაცვაში და რაღაც ეგეთი. ახლა ამპილოგოვის დონე მე არ ვიყავი, არასოდეს ვერც ვიქნებოდი ხელბურთში, მაგრამ რაღაცას ვაკეთებდი მოკლედ რა. საურ ცხადაძეს ცნობ ძალიან დიდი ხანია, შემიძლია გითხრათ ჩემ ხელში არამის ახალგაზრდობა. ჰქონდა ძალიან კარგი მონაცემი ფიზიკურად, 2 მეტრის გიგანტი არ ვიყო. ის თამაშობდა როგორც საქართველოს ეროვნულ ნაკრებში და საბჭოთა კავშირის კანდიდატი იყო და ძალიან ცოტა ხანი მოუწია უკვე საბჭოთა კავშირში შეიძლებოდა და მოუწია თამაში. მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ზაური რო ბოლომდე ყოფილიყო ხელბურთში, ალბათ საქართველოს ქართული ხელბურთი ერთ-ერთ ვარსკვლავს მიიღებდა თავისი მოღვაწეობით. მაგრამ მან აირჩია ის, რომელიც გულთან ახლო ჰქონდა და დავიდა და იცით, ალბათ რა შედეგებიც ჰქონდა. მას ყველა თავის მეგობარი ხელბურთელი იცნობს ერთ-ერთ უაშკაცას კაცს, რომელსაც შეუძლია გაჭირების დროს არ გიღალატოს. მე მაგალითად ესეც ვიცნობ, მთელი ხელბურთი სამყარო. სვიადი გალდავა შემიჩდა. იმაში, რომ შენგან კაიმოჭიდავე დადგებაო რა, უფრო უნდა და ძიუდოზე წავეყვანე. და მე მეთითონ საქართველოს ჩემპიონატი იყო, შეჯიბრი იყო საქართველოს ჩემპიონატი იყო კლასიკურ ჭიდაობაში და მოხვდი დარბაში ესენი ქართველები რო ჭიდაობდნენ ფინალურზე. ფიქრო ამათმა როგორ უნდა მომერიონ მეთქი რა, ახლა სუქნები იყვნენ ისინი და მე ხეთ ხელი შედარებით რო ვთქვათ, ეხლა დაახლოებით 50 კილოთი დაკლები ვიყავი წოდით ბაში რა. და მის ვისაც ვიცნობდი, იქ ვეუბნებოდი, მოდი გამეშვით მეთქი და ვეჭიდავები ამათ მეთქი ფინალში. ახლა მე მეგონა ილეთები და ის მე არ ვიცოდი მაშინ და აი აქიდან ქერო იტყვი დავზამასკდი რა. და მე თვითონ მივედი მე ტრენერად, ვინც მასწავლიდა თავიდან, ვიტალი ზამთარაძე იყო რა. ჭიდაობა რო დავიწყე, ვიქნებოდი 22 წლის. არა დავიწყე ნელა-ნელა, ქერო იტყვი ვარჯიში, კუსტბაზე, სირბილები რაღაცა, ძალიან ფიზიკურად ძალიან მაგრამ ამზადებდნენ რა, მაგრამ ისთვი ამზადებდნენ მე თვითონაც არ ვიცოდი. წესებზე წამიყვანეს რუსეთში ერთჯერ, მეორედ, მესამეს და მერე მოხვდი საქართველოზე. შევხვდა ფინალში, ფინალამდე გავედი და შევხვდა მათე სვანიძე. მათე სვანიძე იყო მაშინ ძალიან მაგარი სახელი ჰქონდა საქართველოს მასშტაბით რა, საქართველოს ჩემპიონი იყო. და სხვათა შორის ბოლოს ისე დამთავრდა, რომ საჯებმა დიდხან მოუნდნენ გადაწყვეტას ვისთვინ მიეცათ გამარჯვება. ისე დაუღალე ფიზიკურად, ახლა ის ილეთებს ცდილობდა, მე ფიზიკურად ვიყავი ძლიერი და ამის მერე წამიყვანეს ზუსტად რუსეთის ღია მახსოვს რომელი ქალაქი იყო. და იქ იგივე ეს როგორც ტრუდავი რეზერვი, ეს როგორ ეგეთი ამათი ის ნაკრები იყო იქა და მან მოხვდი სასტუმროში, სადაც მოხვდი, მოხვდა ჩემთან ნომერში დათო სანოძე. დათო სანოძე ქართველი, რომელიც ახლა ამ ეს ხო გევიცანი საქართველოს ჩემპიონი ვინც იყო ეს მათე სვაინზე, მაგრამ ეს დათო სანოძე კიდე სხვა არის, რომელიც არის სოფლიო ჩემპიონი ახალგაზრდებში. და ისე მოგვიწია, რომ გავედი, ერთი შეხვედრა მოვიგე, მეორე შეხვედრა მოვიგე, მესამე მოვიგე, ძალიან ესე რა და ეს სანოძე მეუბნება, რომ მოდიო ზაურო, მე და შენ ხვდებით ხვალო პოლუფინალშიო და მოდი ისე ვიჭიდაოთ, რომ მე ქულებით მოგიგებო, მე მეუბნება და მე ვთქარი, არ მინდა მეთქი. რატო? იმიტომ რომ ქულის გაკეთება მე არ ვიცი მეთქი, მე ვთქარი, მე თუ მევიგებ სუმთა უნდა მოგიგო მეთქი რა. და ამანაც დაიბოღმა ხა და აღარ გამცახმა, აი მაშინ ვიჭიდაოთო ძმაო. გავედით. ჭიდაობა როგორ დაიწყეთ თორე, პლანჩებში როგორ ჩავიგდეთ თავით თორე,
მაშინ იყო ეს პარტერში კაცრო დაატრიალე, ეხ დღეს შეგიძლია დაატრიალო ერთჯერ, მაშინ შეგეძლო დაგეტრიალები 10ჯერ და ყველა ორი ქულა გემატებოდა. და როგორც დავიწყე ამის ტრიალიტორი დავამთავრე ესე 15-0. Და ბიჭი გაოცებული მიყურებდა რა ეგეთი თვალებით რა, ფაქტიურად ილეთი არ ვიცოდი, სხვა რომ იკეთებდა ილეთს, მე ვცდილობდი დამეხურა და დამეჭირა ის ქვემოთ. Და მე ხა მაგიზალა კი მქონდა რომ გამეჭერებია. Да, იყო ეგეთი გვარის კიდე სტროჩკა უკრაინელი, სოფლიო ჩემპიონი. იმას მოუგე ჩემი მოგონილი ილეთით იქ, რო არავის უსწავლებია. მერე მომიწია საერთაშორისო ტურნირებზე გასვლა მათ ხელბურთიდან რო გადავედი ჭიდაობაზე. მივედი ბიზაჩენთან ერთად, ბიზაც მეკუთვნოდა და ვეუბნები რომ მეორე ადგილი ევიღე ვიქტორიჩ მეთქი და ა დაუჯექით ჭამთ რაღაცა საჭმელს და მეორე მე მეკითხება რამდენი კაცი იყო და ორი მეთქება თავი და ესე იყო მართლა ორი ვიღავით და დიპლომი მომცეს მეორე ადგილი ევიღე ორ კაცში მე ზაური გავიცანი დაახლოებით 84 წელში ხელბურთიდან გადმოვიდა თავის კლასიკურ ჭიდაობაზე და ბატონმა გია გალდამამ გამაცნო როგორც პერსპექტიული მოჭიდავე ну შევხედე 2 მეტრიანი კაცი ლამაზი აღნაგობა მაშინ თქვი რომ რაღაც ზაური ჭიდავდა და სპორტში რაღაც ტიტულები ექნებოდა იყო ძალიან ელასტიური მოჭიდავე მოქნილი ეხლა ზოგიერთ ფაროს შეხედე შეიძლება გაუკვირდეს უკვე ძალიან ну ხელი ფეხი სულ ხატრული ტანჟვარჯიშის რიტმში გონდა გონდა ძალიან მალე აჩვენა ტიტულები საქართველოს ნაკრების წევრი გახდა დაახლოებით 2 წელიწადში ვარჯიშის დაწყების შემდეგ გახდა საქართველოს ნაკრების პირველი ნომერი უკვე დიდებში გაიმარჯვა საერთაშორისო რკინიგზელთა მსოფლიო ჩემპიონატები ტარდებოდა ხოლმე აქ დროს გახდა ჩემპიონი გახდა საქართველოს ჩემპიონი გაიმარჯვა მრავალ საერთაშორისო ტურნირებში მე როში მოვიდა უკვე საქართველოში კლავჭიდი პარალელურ რეჟიმში კლავჭიდით დაიწყო და ფაქტიურად გადაძალა კლავჭიდო იქაც მალე აჩვენა ძალიან შედეგები და ნელ-ნელა დაანება თა კლასიკურ ჭიდაობას თავი და გადავიდა კლავჭიდზე არის ერთ-ერთი საუკეთესო მეგობარი აქვს უაღრესად დიდი უმორის გზნობა არის კაცი რომელიც ყოველთვის ფიქრობს თავის მეგობრებზე, ახლობლებზე და გაჭირებულ ხალხზე. არ ლაპარაკობს თავის თავზე, აკეთებს ხშირად უანგაროდ. არის მეგობარი, საყვარელი, მეოჯახე კაცი და ერთ-ერთი პატრიოტი ქართველი.